ყველაზე იოლი მართვაა ის რაც სააკაშვილმა დააფუძნა. ქუჩა დააკეტა, ციხეები გააავსო, და თანაც აჩვენა ციხეებში რომ აწამებენ ეს შეგნებით გააკეთეს ის სამების კადრები რაც ჩვენ ამოყარეთ. Manamde tüton avrselebden. Ro ciğeci roje qualik zalyan zime ramegelis. Ese gi ara dgamandeli ciheroa. Sashineleba gelodeba ik. Es aages da shemtkhovit ki ara shegnebulad gamoitanes atsxdeboda ciheebshi. Aachvenes rom va ara moiqot. Am patara gunts aks upleba da rasats eseni itqvenis unda moiqts.